La 36 sul. წინა სხდომა რომელიც ჩაიშალა იმის წინ, მაშინ მე ვთქვი ბიუროზე, რომ საჭირო აუდიტის მოწევა მერიაში რამდენიმე მიმართულებით, იმისათვის რომ მივიღოთ კომპეტენტური პასუხები, რათა არ მივიღოთ ცდარი გადაწყვეტილებები. აი დღემდე მგონი ერთი კვირა გავიდა, არანაირი რეაქცია, არანაირი ან კითხვა, ან რაზე ხდებით ხო რეაგირება არ ყოფილა. დღევანდელ სხდომაზე გამოტანილი იყო 8 საკითხი, აქედან 3 საკითხი იყო ქონების გადაცემის შესახებ ქალაქში. ერთი საკითხი იყო სკვერის სახელმწიფოების თაობაზე სოფელ გიორგი წმინდაში და ორი საკითხი ბიუჯეტთან მიმართებაში იყო და ერთიც პროექტების მოწონებისა ამბულატორიების მშენებლობის თაობაზე 10 ლოკაციაზე 10 სოფელში.